დღეს იმყოფებით ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრში და კერძოდ ჩვენს მიერ დაფუძნებულ ერთ-ერთ ჩვილობილ ცენტრში, ფუკუი ამას დემოკრატიის ფრონტის პირა ცენტრი. ჩვენი ორგანიზაცია 18 წლის ორგანიზაციაა, რომელიც მთელი ამ წლების განმავლობაში მუშაობთ, ასე ვთქვათ, ეკონომიკის, უსაფრთხოების და განათლების საკითხებზე. ჩვენი აუდიტორია არის საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენლები, ადგილობრივი პოლიტიკის შემქმნელები, პოლიტიკოსები, სტუდენტები, არასამთავრობო ორგანიზაციები, მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლები. ჩვენი დაფინანსებები შერეული ტიპის არის, 3-4 არასამთავრობო ორგანიზაციას შორის შევდივართ, რომლებიც ყოველწლიურად 5 ვარსკვლავს ვიღებთ იმაში, რომ ვართ ყველაზე ტრანსპარენტული, გამჭვირვალე ორგანიზაცია, რომელიც მუდმივად აქვეყნებს თავის ფინანსურ ანგარიშებს და დაფინანსების წყაროებს. ჯერ კიდევ 2005 წელს საკმაოდ მნიშვნელოვანი როლი შეიტანა ჩვენმა ორგანიზაციამ ლიბერალური რეფორმების განხორციელებაში და ასე ვთქვათ, ჩვენი წვლილი იმაში მდგომარეობდა, რომ კვლევით გაგვემაგრებინა, ასე ვთქვათ, ის მოსაზრებები, რომ აი ამ დამატებითი გადასახადების, რეგულაციების, ნებართვების და ასე შემდეგ არსებობა და კორუფციის ზოგადად იყო ქვეყნის ეკონომიკური განვითარების და დემოკრატიული განვითარების ხელშემშლელი ფაქტორი. ჩვენი ცენტრი, რასაც მთელი ამ წლების განმავლობაში აკეთებდა, გახსნათ ის, რომ მარტო რაღაცა ერთი კუთხით კი არ გაგვეკეთებინა ეს კვლევები, არამედ უფრო გაგვეშალა ეს ჩვენი ბრძოლის ხაზი, ქვია ამას. იქნება ეს რუსული დეზინფორმაციის თუ ზოგადად ვთქვათ ანტიდასავლური, ასე ვთქვათ, შემოტევების წინააღმდეგ უფრო მეტი ცოდნის მიწოდები. მოგხსენებათ სოფლიო ინტელექტუალურ გურუთ ითვლება ფრანსის ფუკუიამა და ძალიან დაინტერესდა საქართველოთი ამ ჩვენი მრავალწლიანი ბრძოლით თავისუფლებისთვის და გადავწყვიტეთ, რომ საქართველოში ერთად გვეკეთებინა პროექტები. ასე ჩაეყარა საფუძველი ამ ლიდერთა განვითარების აკადემიას, რომელსაც ბატონი ფრანსის ფუკუიამა სოფლიოს 27 ქვეყანაში ატარებს. მაგრამ საქართველო იყო ერთ-ერთი პიონერი, სადაც მან ამ პროგრამის განხორციელება დაიწყო, რომელიც ითვალისწინებს ყოველწლიურად 30 მთავრობის, სამოქალაქო საზოგადოების და ბიზნეს საზოგადოების ერთად თავმოყრას. ყავს უკვე 100-ი კურსდამთავრებული საქართველოს და მთელი მსოფლიოს მასშტაბით, იმიტომ რომ ეს პროგრამა არ გახლავთ მხოლოდ ქართველებისთვის. This is a discussion of whether Europe part of a set which I might call the state of the west. ეს კონფერენცია ყოველწლიური თბილისის საერთაშორისო კონფერენცია, რომელსაც მაკეინის ინსტიტუტთან ერთად ვატარებთ, აგერ უკვე 6 წელია ახლა, არის ძალიან მნიშვნელოვანი კონფერენცია რეგიონში. ჩვენი მიზანი ის არის, რომ ვისაც როგორ შეგვიძლია საქართველოს მუდმივად იყოს სოფლიო ინტელექტუალური ელიტის და ზოგადად სოფლიო საგარეო პოლიტიკის დღის წესრიგში. სოფლიოს ყველაზე ცნობილი ინტელექტუალებით ყოველ სექტემბერში თავს იყრიან აქ იმისთვის, რომ კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, განსაზღვრონ და გამოხატონ ამ ჩვენი ქვეყნის მიმართ მხარდაჭერა. გარდა ამისა, ამერიკული ინტერესის ქართული გამოცემა, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის. დიანურიდან მოყოლებული, უკვე 5 ნომერი გამოვიდა. თან არ ვყიდით ამ ჟურნალს, უფასოდ ვარიგებთ იმისთვის, რომ ყველასთვის იყოს ხელმისაწვდომი. ამას გარდა გვაქვს, ასე ვთქვათ, წიგნების თარგმნის მიმართულება, წიგნების კლუბს ვეძახით, სადაც ხდება თანამედროვე ძალიან ცნობილი ავტორების წიგნების თარგმნა ქართულ ენაზე და უკვე ვთარგმნეთ დევიდ კრამერის პუტინის რეჟიმთან გამკლავება, ფრენსის ფუკუიამას იდენტობა, ლარი დაიმონდის ავიქარები, ჯონ მაკეინის დაუცხრომელი ტალღა. ამას გარდა შვედეთის მთავრობასთან ერთად ჩვენი ორგანიზაცია ახორციელებს ესეთი პროგრამა გვაქვს ქართული ბიზნესი ახლოს ევროპასთან. მოტივი ამ შემთხვევაში გახლავთ მცირე და საშუალო კომპანიების ხელშეწყობა. 100 ესეთი მცირე და საშუალო ზომის კომპანია არის ჩვენი პროექტის მომხმარებელი თავიანთი ბიზნესების ინტერნაციონალიზაციაში ევროპულ ბაზრებზე. მიგვაჩნია, რომ საშუალო ფენა არის ამ ქვეყნის დემოკრატიის გარანტი. სულ ახლახანს გამოუშვით ფრონტის პირა დემოკრატიის ჟურნალის პირველი ნომერი, სადაც იბეჭდება ქართველი და ცნობილი უცხოელი კვლევარების და ანალიტიკოსების ძალიან ესეთი ღირებული და საინტერესო სტატიები. ჩვენნაირი არასამთავრობო ორგანიზაციები
უნდა იყვნენ ხიდი ძალაუფლებასა და ცოდნას შორის. და ჩვენი მიზანიც ეს არის, რომ ჩვენი ქვეყანა არ ჩამორჩეს აი მსოფლიო მაჯისცემას. გვინდა რომ ავტორიტარიანიზმის ზღვაში, რაც გვაკრავს ჩვენს ქვეყანას ირგვლივ, გადავრჩეთ როგორც დემოკრატიული, განვითარებული ქვეყანა და ვიყოთ სხვებისთვისაც ტონის მიმცემი.